გაუმარჯობათ ბავშვებო. დღეს გიამბობთ ცხენის შესახებ. ცხენი ძლიერი და ძალიან ჭკვიანი ცხოველია. ცხენის გარეგნობა და სახეობები. ცხენები დიდები არიან, ძლიერი ფეხებით და გრძელი კუდით. არსებობს ბევრი ჯიში, მაგალითად ირმის ცხენი, საბრძოლო ცხენი და სხვა. მათი ბუმბული შეიძლება იყოს შავი, ან კიდევ სხვა ფერები. რას ჭამს ცხენი? ცხენებს უყვართ ბალახი, მაგრამ ზოგჯერ ხილი და ბოსტნეული, რასაც ადვილად მიირთმევენ. ძალიან ბევრი წყალი სჭირდებათ, რადგან ისინი აქტიურები არიან. ცხენის ქცევა. ცხენები ძალიან ჭკვიანები არიან და შეუძლიათ დავალებების შესრულება. ისინი ეხმარებიან ადამიანებს მუშაობაში, გადარჩენის სხვადასხვა სიტუაციებში. ცხენები ძალიან საყვარელი ცხოველები არიან, რომლებსაც უყვართ სეირნობა. ცხენებს ძალიან დიდი ადგილი სჭირდებათ და საჭიროა იატაკის გაწმენდა, როცა ისინი საცხოვრებელ ადგილებში არიან. მათ ასევე უნდა ჰქონდეთ მზრუნველობა, რომ არ დაზიანდეს ხრტილები. ცხენებს აქვთ შესანიშნავი ხედვა და მათ შეუძლიათ 360 გრადუსით დაინახონ. მათ ძალიან უყვართ თამაში და ზოგჯერ გამოხატავენ გაოცებასაც, როცა სიხარულით ხტებიან. ეს იყო ცხენის შესახებ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ ან გააზიარეთ.